ვერ ვიტყვით, რომ ჰოლივუდის ვარსკვლავების სტუმრობით საქართველო განებივრებულია, თუმცა ეს ის შემთხვევა იყო, როცა ყოველწლიური ღონისძიების Women of Vision-ის ფარგლებში ჩვენს ქვეყანას კანის კინოფესტივალზე დაანონსებული ფილმის The Other Miss მსახიობები ეწვივნენ. დევიდ ლინჩის ფონდის ორგანიზებით ქალებთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებზე გამოცდილების გაზიარების მიზნით, განსაკუთრებული ხედვისა და გამოცდილების მქონე პროფესიონალი ქალები ერთ სივრცეში გაერთიანდნენ. ღონისძიებაზე სხვადასხვა აქტივობებს შორის დამსწრე საზოგადოებამ The Other Miss პირველი კადრები იხილა. პირადად კი იმ მსახიობებს გაისაუბრნენ, რომლებიც ფილმში ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებენ. მათ შორის ანდრია პეჟიკის, ჯორდი მოლას და სხვებს. აქვე გეტყვით, რომ ფილმის რეჟისორი და სცენარის ავტორი გიგა აგლაძეა. მაყურებელი კი ამ უკანასკნელს 2020 წელს იხილავს. დევიდ ლინჩი ყველასათვის ცნობილი რეჟისორია, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რეჟისორი და მისი გვერდში დგომით ჩვენ ვაკეთებთ ახალ ფილმს, რომელსაც ჰქვია The Other Me, და მასში არიან დაკავებულები ძალიან ცნობილი რიცხვები მსახიობები. ძალიან მიხარია დღევანდელი დღე. მე მგონია, რომ ეს წარმატება საერთოდ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კინოინდუსტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მგონია, რომ უფრო ხშირად შევძლებთ ჩავატაროთ ამდაგვარი ღონისძიებები. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მომწონს საქართველო. აქ აღმოსავლეთისა და დასავლეთის ერთიანობაა. ამასთან ერთად მომხიბვლელია უგემრიელესი სამზარეულო, რაც შეხება ფილმს. ეს ფილმი არის ადამიანის არსის შეცნობაზე, თუ რამდენად უსაზღვროა ადამიანის შესაძლებლობები. მე მისტიური ქალის როლს ვასრულებ, რაც ჩემთვის უდიდესი გამოცდილებაა. ჩემი პერსონაჟი არის მამა, რომელსაც უნდა, რომ მისი შვილი ნამდვილ კაცად გაიზარდოს. სიუჟეტი ადამიანის ტრანსფორმაციაზეა. გარდა ამისა, წარმოდგენილი მაქვს ორი სახის ნახატი. ერთ-ერთი მათგანი 19 საუკუნის შემოქმედებიდან არის, რაც ძირითადად სიყვარულს და სილამაზეს გულისხმობს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ჩამოსულები არიან ჰოლივუდის ვარსკვლავები. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ საქართველო იქნა არჩეული გადაღების წერტილად და ბუნებრივია ძალიან საამაყოა, რომ ქართველი რეჟისორის მიერ თქვით ინსპირირებული არის აღნიშნული კინოს გადაღება საქართველოში. Women of Vision-ის 2019 წლის ღონისძიებას ქართველი და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული 200-ზე მეტი განსაკუთრებული სტუმარი ეწვია, რომლებმაც მსახიობ ჯორდი მოლას ნახატების კოლექცია იხილა. ასევე წარმოდგენილი იყო ბიტლზების სიმღერის Dear Prudence მუზა Prudence Fairow წიგნით ისტორია სიმღერის მიღმა. ჩემი პირველი შთაბეჭდილება საქართველოზე გამაუგნებელია. აქ უდიდესი სულიერების მქონე ადამიანები ცხოვრობენ. ქართველები ძალიან ამაყობენ ქართველობით. რაც შეეხება ჩემს წიგნს, ეს წიგნი დავწერე იმიტომ, რომ ძალიან მიყვარს ახალგაზრდული აზრები. 16 წლის რომ ვიყავი, მინდოდა უკეთეს სამყაროში მეცხოვრა. დღეს ნამდვილად ვცხოვრობთ უკეთეს სამყაროში, თუმცა კლიმატის ცვლილებებთან ერთად შეიცვალა პრობლემების სახეც. დღეს ჩვენს პრობლემას საკუთარი თავი წარმოადგენს. იოგა ამის გამოსწორებაში გვეხმარება. სწორედ ამიტომ 51 წელია იოგა ვასწავლი. საზოგადოება ვერ ხვდება იმ კლიმატის ცვლილებას, რაზეც მე ვსაუბრობ. ჩვენ უნდა გავუმკლავდეთ ახლანდელ პრობლემას. სწორედ ამიტომ წიგნი არის ისტორია სულის მოგზაურობაზე, რაც ბევრ ჩვენგანს წაგვიყვანს ინდოეთში. ჩვენი სხეული მნიშვნელოვანია, მაგრამ სული უფრო მნიშვნელოვანი. თუ ამას გავითავისებთ, მსოფლიოში სიმშვიდე დამკვიდრდება. შეგახსენებთ, რომ დევიდ ლინჩის ფონდი კავკასიაში აქტიურად მუშაობს როგორც კულტურულ, ასევე სოციალურ პრობლემებზე. მათ შორის ერთ-ერთი პოსტტრავმატული გამოცდილების მქონე ქალების დახმარება ტრანსცენდენტული მედიტაციის მეშვეობით.